როდესაც ფორმას იცმევ, ეროვნულ სამოს იცმევ და აბსოლუტურად სხვა ადამიანი ხდები. ტრადიცია, ისტორია, რაღაც გახსენდება ეს ყველაფერი და ვფიქრობ, რომ სხვა პასუხისმგებლობით აკეთებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩემამდე კიდე ადამიანებს ჰქონდათ გავლილი ეს ყველაფერი და აქამდე მოტანილი. ბედნიერი ვარ, რომ ქართულ საქმეს ვაკეთებ და ძალიან ეროვნულ საქმეს ვაკეთებ. ჩემთვის მუზეუმია ეს. სცენა არის ჯადოსნური სამყარო. მართლა გადიხარ და გავიწყდება ირგვლივ ყველაფერი. სულ მაგას ამბობ, რომ კულისში მეორე განყოფილება იმის მიღმა, შენი თავისთვის იბრძვი, რომ უნდა მოასწრო, უნდა გადარჩე, უნდა გაგხვიდე, უნდა მოისუნთქო. მე ვარ ნინო ჭყონია. მე ვარ გიორგი კალმახელიძე. ანსამბლ რუსთავში მოღვაწეობ 2005 წლიდან. მეც დაახლოებით ესე, სადღაც 17 წელია, ცოტა გიორგიზე ადრე მივედი და გიორგის მოსვლა ძალიან კარგად მახსოვს ანსამბლს. კარი იღება და შემოდის სამი, ასე ვთქვათ, მოზარდი ბიჭი, პატარები ჩემზე 3 წლით. და ერთ-ერთი მათ შორის გიორგია, ძალიან ესეთი ლამაზი ბავშვი იყო, ასე ვთქვათ, გრძელი თმით და ესეთი რაღაც მერცხალივით. დაიწყო ჩვენი ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ძალიან მაგარი მეგობრობით. ერთ დღესაც მივხვდით, რომ ეთყობა იმდენად კომფორტულად ვიყავით ამ მეგობრის ამპლუაში ორივე, რომ მივხვდით, რომ რაღაცა ალბათ უფრო მეტიც შეიძლებოდა, რომ ჩვენგან გამოსულიყო და მე მგონი გამოვიდა. დღეს უკვე ოჯახი ყავს. კონცერტის მერე ადრივით ჩამირბენს ხოლმე თვალწინ რა გავაკეთე ეს სცენაზე და კარგი კი არ მახსენდება, მახსენდება ცუდი თუ რაიმე ლაფსუსი იყო, სხვაგანც და რა, ფაქტიურად შენი ორგანიზმი ფეთქავს, მთელი შენი ენერგია გადაეც მაყურებელს, მაყურებელმა დაგიბრუნა ეს ყველაფერი თავისი, ასე ვთქვათ, ტაში. აი ეს რაღაცნაირად გიბრუნდება უკან ეს ენერგია და ბუნდი, მაგრამ საერთო ჯამში ნუ ემოციურად ძალიან დამღლელია. ძალიან საინტერესოა და ძალიან მაგარი ცხოვრება გვაქვს გავლილი სცენის და ცეკვის დამსახურებით. დრო რო უკან გამობრუნებინა, ზუსტად იგივე გზას გავივლიდი. ზუსტად ქართული ცეკვა იყო ჩემთვის პირადად იმის ინსპირაცია, რასაც დღეს ჩვენ ვაკეთებთ და რომ არა ანსამბლ რუსთავის კოსტუმების განახლება და ჩემი ასე ვთქვათ შემოქმედება როგორც კოსტუმების მხატვარს, ალბათ ეს საქმეც არ მექნებოდა. ანუ შენ იცახე რომ ეს ქილა უწიოთ აქ. აი ცოტა დიაგონალზე მოდიოდა, ეს მეხდე? ესე. ესე. ჩვენთვის ქართული სამოსი ძალიან ნაცნობი და ახლოა. ძალიან მაგარი ემოცია აქვს, როცა ხედავ ადამიანს ბედნიერს, რომელიც გადის შენგან. და გეუბნება იმას, რომ მე არ მეგონა თუ ეს ესე მომიხდებოდა და ძალიან დიდი მადლობა. დღესდღეობით ორი შვილი ყავს, ერთი არის კომპანია ფაფანაკი და მეორე ჩვენი კატორი. ჩვენს კომპანიას აქვს სამი კვეთრი მიმართულება, ერთი ეს არის კლასიკური სამოსი, რომელიც ვფიქრობ, რომ არის ხელშეუხებელი და უნდა გააგზელო ეს ისტორია, რაც ოდითგანვე დაიწყეს ჩვენმა მამამ და პაპამ და ასე წინაპრებმა. გვაქვს მეორე ხაზი, რომელიც მოიცავს სასცენო კოსტუმებს და არის მესამე ხაზი, რომელსაც ჩვენ ვეძახით, ესე ვთქვათ, გათანამედროვებულ ხაზს, რომელიც მოიცავს აი დღევანდელ ყოფას, ცხოვრებას, მოვარგეთ ქართული ეროვნული სამოსი. და ვფიქრობ, რომ შედგა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ პირველ რიგში ახალგაზრდებს გაუჩნდათ იმის სურვილი, რომ ატარონ ეროვნული სამოსი, სხვადასხვა განსხვავებულ ადგილებში მინახავს, რომ ახალგაზრდებს არიან შემოსილები კონკრეტულად ჩვენი სამოსით, გულისხმობ, ეს არის ყაბალახი იქნება, ჟილეტი იქნება თუ ღამის კლუბშიც კი. შეხვედრებიდან დაწყებული საქმიანი მოლაპარაკებები უცხოეთთან, კომპანიებთან, შეთავაზებები, პროდუქტს ასე ვთქვათ, გიორგი ყიდის. ნინოს რაც შეეხება, ეს მთელი დიზაინერული თვალსაზრისი და კრეატიული ჯგუფის ხელმძღვანელი, რა თქმა უნდა, ნინო არის.
ჩვენ რომ ამას მთელი გულით და მთელი შემართებით ვაკეთებთ, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ პროდუქციაში ეს იგრძნობა და ყოველ შემთხვევაში თუ არ იგრძნობა, ამას აუცილებლად გადმოვცეთ უფრო მეტად, რომ უფრო მეტად შევაყაროთ ხალხს ქართული სამოსიც, ქართული კულტურაც და რა ვიცი, ყველაფერი ის, რაც ჩვენი ქვეყანისთვის სასიკეთოდ მოდის.